Gamarcuba zür paso mesir klasalı bu. Me istedik ki historis masalı böyle var. Nugzar Molaşvili. Da dadga jami çöni kanşoru bise. Es am sastavlu tels polu gavgatiliye çöni. Ari kuadvili. Saklaso otakis mirma gavgatiliş çatareba. Magram çöni mayınç movaherket. Es da şevzelit. Zogi metati gavit çartuli teleskolaşı. Zogi naklebat. Magram ertis თქმა ნამდვილად შემიძლია რომ ამ პროექტმა ტელესკოლამ გამართლა ამის მტკიცება შემიძლია იქიდან გამომდინარე თუ რამდენი შეხმიანება მომივიდა რამდენმა გამომიგზავნა ელექტრონულ ფოსტაზე შეკითხვა და ასე შემდეგ. დიახ, ბოლო გაკვეთილია და მინდა რომ თვალი გადავავლოთ ჩვენ წარსულს, რადგან თქვენ საქართველოს ისტორიას ასე ერთსაგნად ერთი წლის განმავლობაში სკოლაში აღარ ისწავლით. საქართველოს ისტორია იქნება მსოფლიო ისტორიასთან ერთად ეპოქების მიხედვით. ახლავე მინდა მოგცეთ ერთი საინტერესო დავალება. ალბათ ყველას გინახავთ ნახატი როგორ გადასცემს შოთა რუსთაველი ვეფხისტყაოსანს თამარ მეფეს. ეს ნახატები შექმნილი არის ცოცხალი სურათების მიხედვით. ანუ სპექტაკლის მსგავსად დგებოდა სცენა. მსახიობები, რა თქმა უნდა, მაშინ პროფესიონალი მსახიობები ან ცოტანი იყვნენ, ან თითქმის არა და მოწვეული ადამიანები დგებოდნენ, ფარდა აიწეოდა, გარკვეული პერიოდის შემდეგ დაიხურებოდა და შემდეგ სხვა სცენა ეცვლებოდა. აი, ერთ-ერთი ასეთი სცენა აქვს დახატული მიხაეზის ვეფხისტყაოსნის გადაცემა თამარისათვის. ახლა რატომ ვახსენე ეს ყველაფერი? თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ სახლში ან ინდივიდუალურად, ან ოჯახის წევრებთან ერთად რაიმე ისტორიული მომენტი, ეპოქა, თუნდაც ნახატი, ფრესკა, ფოტო, მსგავსი კომპოზიცია შექმნათ. Ну, თქვენი ხელმისაწვდომი მასალიდან გრივი და კოსტიუმები დაამზადოთ და ასეთი საინტერესო ფოტოები შექმნათ თქვენ, ანუ გავაცოცხლოთ ისტორია, ძალიან კარგი იქნება. ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს გაკვეთილს, შემაჯამებელი გაკვეთილი მეცხრე კლასში. ყველას გახსოვთ ლადო ასათიანის ლექსი სალაღობო, იწყება ასე: საქართველოში იბადებოდნენ და ასე შემდეგ. თქვენ არი ფიქროთ ახლა რომ აქ შეცდომა მომივიდა და სხვანაირად დავწერე სათაური? არა, მე მინდა ეს შემაჯამებელი გაკვეთილი პერიფრაზით დავიწყოთ: საქართველოსთვის იბადებოდნენ. აი, ასე დავარქვი ამ შემაჯამებელ გაკვეთილს. ახლა რატომ? დიდოსტატის მარჯვენა კონსტანტინესი, კონსტანტინე გამსახურდიასი ალბათ ყველას საკითხული გაქვთ. იქ ბოლო სცენა ასეთი, ბოლო ეპიზოდი, რომ მომაკვდავი გიორგი პირველი ამბობს, რომ მუდამ ჩვენს სიმცირეს მივსტირითო. და მე საკმაოდ რთული და ტრაგიკული პასაჟები მიდის. ჩვენც მუდამ ჩვენი ისტორიის მანძილზე, ქართველებს და საქართველოში მცხოვრებლებს, მუდამ გვამოძრავებდა შიში, რომ არავის ჩამორჩენილიყავით. არავის დაეცინათ, არავის დავიწყებოდეთ და იშვიათად თუ გაგვივლია ხოლმე აზრად, რომ იქნებ ჩვენც ვიყავით მოწინავენი, ან ვართ მოწინავენი, ჩვენც გვბაძავენ, ჩვენს აღმოჩენებსაც იყენებენ. აი, ამის მაგალითებით მინდა დავიწყო გაკვეთილი. სულ რაღაც 30-ოდე წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ მსოფლიოში პირველი ევრაზიელი საქართველოში აღმოჩნდებოდა, ყველასთვის ცნობილ ზეზვასა და მზიაზე მოგახსენებთ. რომ პირველები გავხდებოდით, ვინც გამოჭედა რკინა. რომ ხორბლის სამშობლოდ გვაღიარებდნენ, ერთ-ერთ სამშობლოდ ყოველ შემთხვევაში და ვაზისა და ღვინის სამშობლოდ კი ეს რამდენიმე წელი აქვე მსოფლიო გვაღიარა. დანარჩენზე მერე გზადაგზა მოგახსენებთ. ხშირად გაიგონებთ კითხვას უფროსებისგან ძირითადად: რამ გადაგვარჩინა, ვინ გადაგვარჩინა, რა ძალა გვაქვს ისეთი, რომ ამ ათასწლეულების მანძილზე მცირე რიცხოვნივი ქვეყანა, პატარა ქვეყანა ამდენ მტერს გადაურჩა. შევეცადოთ, მოდი და გაკვეთილის ბოლოს იქნებ გავცეთ პასუხი ამას.
ისე კი თავიდან მე რო თქვათ პასუხი არის ძალზე მარტივი. გადაგვარჩინა თითოული ყველა თქვენგანის წინაპრის დაუღალავმა შრომამ და ბრძოლამ. ახლა კი მივყვეთ რიგითობით. ყველა დროს, ყველა ოკუპანტი ცდილობს რომ მეორე ხარისხოვან ხალხად წარმოგვაჩინოს. Დაგარწმუნოს უსარგებლობაში, შენ საკუთარ უსარგებლობაში, ნიჰილიზმი ჩაგინერგოს და არასრულფასოვნების კომპლექსით დაგაავადოთ. Მერე ხან უფროსი ძმის მანტია მოირგოს, ხან მშობლისა, ხან გადამრჩენისა, მესიისა და ასე შემდეგ. Და ხშირად ამას ახერხებს კიდეც. ყოველ შემთხვევაში ხშირად ახერხებდა ამას. Ახლა მე მინდა ძალიან სქემატურად საქართველოს ისტორიას გამოუყვე, ან სიღრმეებიდან ამოუყვე და თქვენც გაგახსენოთ ბევრი რამ. Ну, წინარე ისტორიულ, ასე ვთქვათ, ეპოქაზე უკვე ვისაუბრეთ, და მოდი ახლა ცოტა გადმოვინაცოთ ქრისტეშობამდე, დაახლოებით 4-3 საუკუნით ადრე. Ну, პირველი ვინც გაგვახსენდება, რასაკვირველია, არის ფარნავაზი. Ესე ფარნავაზ იყო პირველი მეფე მხედარი და წიგნობარი. Უამრავი რამ ვიცით მის შესახებ. ფარსმან მეორე ქველი. უშიში ვითარცა უხორცო და შეუპოვარი მოწყალე ყოველგვარი სიკეთით სავსე და გულუხვი. პირველი ქრისტიანი მეფე დედოფალი მირიანი და ნანა. პირველი წამებული ქართველი მეფე მირდატი. Петре Ибери მეოხე მთელი ქვეყნისა ყველაფრის უქონელი და ყველაფრის მქონებელი გოლიათა მძლეველი ვახტანგ გორგასალი წმინდა მოწამენი ევსტათი მცხეთელი ცხრა ყრმა გოლაელნი არგვეთის ერისთავნი დავით და კონსტანტინე და სხვანი ზეცის კაცი და ქვეყნის ანგელოზი როგორც უწოდეს გრიგოლ ხანძთელს კონსტანტი კახი და მიქაელ კობრონ ყოფილი არაბთა მიერ წამებულნი გიორგი მთაწმინდელი იოანე მინჩხი არსენი ყალთოელი და კულტურულ საგანმანათლებლო საქმიანობით დაკავებული არაერთი მოღვაწე საქართველოსა თუ მის ფარგლებს გარეთ დავით აღმაშენებელი ორასი გმირი დიდგორელი უცნობნი ჩვენთვის და გიორგი ჭყონდიდელი მეფეთ მეფე თამარი ნეტავ რა არის მისთანა ამომავალი მზისთანა, ნეტავ რა არის მისთანა, მეფისა თამარისთანა. Და როგორ შეიძლება, აქვე არ ვახსენოთ, დიდი შოთა რუსთაველი და მისი უკვდავი ვეფხისტყაოსანი. ცნობილი შავლეგო, რომელზედაც ხალხური სიმღერები ითქვა, ხალხური ლექსები, პოემები და რომელიც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის დროს უკვე ჩვენს ეპოქაში თითქმის ჰიმნად იქცა ქართველთა. ჯალალედინის მიერ 100,000 წამებული, ცოტნე დადიანი და დემეტრე თავდადებული, გიორგი ბწყინვალე და იოთამ ზედგინიძე. მეფეები ლუარსაბი, პირველი და მეორე, მეფე სვიმონი, თევდორე წამებული, ქეთევანი, ცხრა ძმა ხერხეულიძე და ბახტრიონის გმირები. არ გამოგჩეს სულხან-საბა ორბელიანი, ანთიმო ზივერიელი და დავით გურამიშვილი. ეს ჩვენი მეფე ერეკლე ერთი პატარა კახია. ჯაჭვის პერანგი ჩააცვეს, გაჰკრა ხელი და გახია. ან კიდევ 300-ჯერ მიწა მინდა ვემთხვიო, 300-ჯერ მუხლი მოუხარო მინდა, იქ სადაც სისხლი თქვენ დაანთხიეთ, იქ სადაც შეწყდა სული თქმა წმინდა. Რუსეთის წინააღმდეგ მე-19 საუკუნეში მებრძოლნი ალექსანდრე ბატონიშვილი, ალექსანდრე ორბელიანი, ელიზბარ ერისთავი და სოლომონ დოდაშვილი. Ტრის ურჩი რაინდი დიმიტრი ყიფიანი, გაბრიელ ქიქოძე, ილია ჭავჭავაძე და იაკობ გოგებაშვილი. იაკობის ღვაწლზე რასაკვირველია მეტის თქმაც შეიძლებოდა. განსაკუთრებული შემთხვევა. Galobelta ordenis raindebat zodebulni, khuti tsminda zma
Galubelik Arbelaşvili. Da matan ertat Filimon Korize, romlemats 5500 მეტი საგალობელი ჩაწერეს და დაკარგვას და განადგურებას გადაარჩინეს. საქართველოს მეჭურჭლეთ უხუცესი ექვთიმე. დავით სარაჯიშვილი. გმირი იუნკერები. უკვე მე-20 საუკუნეში ვართ. მარო მაყაშვილი. გენერლები გიორგი კვინიტაძე და გიორგი მაზნიაშვილი. ქაიხოსრო ჩოლოყაშვილი. წმინდა მღვდელ მთავარნი. Kirion Meore, Ambrosi Helaia, Grigol Peradze. Matan ertat, didi metsnierebi Mikhail Tamarashvili da Ivane Javakhishvili. Da upro akhlos chventan, Surab Chavchavadze, Sviat Gamsakhurdia da Merab Kostava. Ikneb amitunda dasrulebuliqo tsamebulta da gmirta sia, magram ჩვენ და მიუხედავად ასე არ ფიქრობდა ოკუპანტი და მათ სიას შეემატა. Შიული შარტავა, გურამ გაბესკირია და მამია ალასანია. Მათ 1993 წლის 27 სექტემბერს დაცემული სოხუმის დატოვება არ მოინდომეს და სეპარატისტებმა დახვრიტეს. Zurabi Arajuli, Kartveli Samkhedro Mprinavi, Sakartvelo Samkhedro Sahaero Zalebis Uprosi Leitenanti. Daigupa 21 წლის Samkhedro Davalebis Shesrulebis Dros. Georgi Antsukhelidze, 23 წლის Umtsrosi Serjanti, Romelits ოკუპანტებმა წამებით მოკლეს. Და ბოლოს შინდისის გმირები. ოციოდე ადამიანი, რომელმაც რუსეთის შეიარაღებული ჯარების პროფესორ კბილებამდე შეიარაღებული ასეული შეაჩერეს და ამით საშუალება მიცეს თავიანთ მეგობრებს, რომ სხვა პოზიციებზე გადასულიყვნენ. Ეს ოცეულიც აქ მაქვს. Ახლაო იკითხავთ. Ახლა 21 საუკუნეში რას ვაკეთებთ და როგორ ვართ? ყოველდღიურ საზრუნავში ჩაფლულები, მაგრამ მაინც 1000 წლეულების ქარცეცხლ გამოვლილი ქართული ენა და დამწერლობა გვაქვს. აი ია. ქართული ცეკვა, ეს როკვით გამფენილი გენია. აბსოლუტური სრულყოფილება, ქართული ხალხური სიმღერა და ჩვენ ისევ ვეფხისტყაოსნის ქვეყანა ვართ. Რას წარმოიდგენდა ილია ჭავჭავაძე, რომ 21 საუკუნეში ჩვენ ისევ იარაღით ხელში მოგვიხდებოდა სამშობლოს დაცვა, როდესაც წერდა, რომ სამშობლო ახლა სახელოსნოა და სადაც შრომა გმართებსო. ან კონსტანტინე გამსახურდიას ეს სიტყვები. შრომა უდიდესი სიქველი ამ ქვეყნად და არც არაფერი ამშვენებს ვაჟკაცს ისე, როგორც შრომაში გამოჩენილი სიმამაცე. დღეს, აბა თვალი გადაავლეთ მსოფლიოს და ვერ ნახავთ ვერცერთ სახელოვნებო თუ სამეცნიერო ცენტრს და დაწესებულებას, სადაც ქართველები წარმატებით არ შრომობდნენ და მოღვაწეობდნენ. ხვალ უკვე თქვენი დროა, რომ იცოდეთ. Მე თქვენი იმედი მაქვს. ჩვენ თაობას თქვენი იმედი გაქვს. ჩვენ თქვენს მასწავლებლებს თქვენი იმედი გვაქვს. Ამიტომ იშრომეთ, იღვაწეთ, ისწავლეთ და თქვენი დროაო ახლა, როგორც ერთ სიმღერაში ამბობენ, აისია ზუსტად. Ამით დავასრულოთ. ჯამრთელ საინტერესო და ნაყოფიერ ზაფხულს გისურვებთ. ნახვამდის.